აჰა. წინ არ კიდევ. ღორო გემრიელია. ხორცი გასინჯა. ხო, ხორცს ვსინჯო, ხო. აჰა. აი, მაგ. გასინჯება? ტყავი იჭმება? იჭმება, მაგრამ მე არ ვჭამ. ვა, რა გემრიელი რაღაცა გამოვიდა. ბატონო დავით. ისმენ. მოდი ეს სადეზელოს ვიტყვი რა და შენ გინ გეწყინოს და გინ ვერ გაიგო. რომ მოვა და გაიგება. მოდი ამითი ქალებს გავუმორჩოს. ნამე. ერთ რამეს გეტყვი რომ თუ უქალოდ კარგად ახარ, ეგ ძალიან ცუდია. და თუ კარგად ახარ ქალების გარეშე, უფრო სწორედ უქალოდ თუ კარგად ახარ, ცუდია. იმიტომ რომ ქალები სილამაზეა, ქალები და არის, დედა და ასე შემდეგ. შეყვარებულია ქალები, გამიგე? მაგრამ აი თუ ქალები არ არის და შენ კარგად ახარ, ესე იგი შენი საქმე არის ცუდად. გამიგე?